მოგესალმებით, მე ვარ შოთა კინწურაშვილი, თეოლოგი და ეკლესიის ისტორიის მკვლევარი და სოციალური სამართლიანობის ცენტრთან ერთად წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას ქრისტიანობა და თანამედროვეობა. დღევანდელ პოდკასტში ვისაუბრებთ იესოს მკვლელი აღდგომის დღესასწაულის თეოლოგიურ და მისტიური მნიშვნელობის შესახებ. შევეცდებით უპასუხოთ კითხვებს, თუ რას ცვლის აღდგომის მისტერია და რა შინაარსის მატარებელია თანამედროვეობაში ქრისტეს მიერ სიკვდილზე გამარჯვება. როგორ შეიძლება იქნეს აღდგომის დღესასწაულის გზავნილი ჩვენი სოციო, პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ სინამდვილის გათვალისწინებით დროის შესაბამისად წაკითხული. როგორ ხდება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, უფრო ზუსტად საეკლესიო იერარქია, ნების კვირაში მოტანილ მძიმე განსაცდელს იგულისხმება სადავო კანონ პროექტი, რამაც ჩვენი მოქალაქეების, შესაბამისად მართლმადიდებელი ქრისტიანების უწყვეტი პროტესტი და ბრაზი გამოიწვია, რასაც სხვადასხვა არაქრისტიანული და არახუმანური მეთოდები ღიად უპირისპირდება ხელისუფლება. სწორედ ხალხსა და ძალაუფლების მქონებელთა შორის ასეთ უსამართლო სინამდვილეში სად და რა პოზიციები დგას საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, კერძოდ საეკლესიო მართველი იერარქია და სასულიერო პირთა უმრავლესობა. ამ თემების გარშემო პოდკასტში ვისაუბრებ თეოლოგ ზურაბ ჯაშთან და თეოლოგ მირიან გამრეკელაშვილთან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მეგობრებო, დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ. რამდენად, როგორც შესავალში აღვნიშნე, უკვე განვლო ფაქტიურად 40 დღიანმა მარხვის პერიოდმა, უკვე ნების კვირეული და მართლმადიდებლური სამყარო ელოდება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. როგორც პავლე მოციქული შეგვახსენებს თავის ეპისტოლეში, ხოლო ქრისტე თუ არ აღმდგარა, ჩვენი ქადაგებაც ფუჭია და ფუჭია თქვენი რწმენაც. საინტერესოა, როგორც მართლმადიდებელმა თეოლოგებმა, რომლებმაც ყველა ეპოქაში გასაგებ ენაზე უნდა ესაუბროთ საზოგადოებას და თქვენი ენა და ზოგადად ეკლესიის ენაც უნდა იყოს ყველა ეპოქაში თანადროული, რათა ქრისტეს გზავნილი მისაღები და აღქმადი იყოს ყველა დროში ადამიანებისათვის. პირველ კითხვას ისევ და ისევ აღდგომის მისტერიას დაუკავშირებ და კითხავდით, რა შეცვალა იესოს მკვლელით აღდგომამ მართლმადიდებლური ღვთისმეტყველების თვალსაწიერიდან სამყაროში, და ზურაბ, თქვენიდან დავიწყები და შემდგომ მირიან შენს რომ გამგერცო. მადლობა შოთა, მოწვევისთვის, ამცე საინტერესო საუბრისთვის, ესე თქვა იდეისთვის, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. ესე რა შეცვალა აღდგომამ? აღდგომამ შეცვალა ალბათ ყველაზე დიდი ცვლილება, ყველაზე დიდი რევოლუცია მოიტანა სამყაროში, რაც კი შეიძლება მომხდარიყო. მან დაამარცხა სიკვდილი და მოქცა სიცოცხლის, მარადიული სიცოცხლის იმედი. ესე იგი, აღდგომის გარეშე ადამიანს ჰქონდა ერთადერთი ალტერნატივა, რაც არ უნდა გაეკეთებინა, ყველაფერი მთავრდებოდა სიკვდილით და ეს იყო მისთვის ეგზისტენციალური დილემა, რომლიდანაც ის ვერაზუს ვერ გამოვიდოდა თავისი ძალებით და შესაძლებლობებით. ჩვენ ვიცით უძველესი მითები, თქვათ იგი გილგამეშის და ასე შემდეგ, როგორ ოცნებობდა ადამიანი უკვდავების მოპოვებას, მაგრამ ყველაფერი, ასე ვთქვათ, თვით მითის დონეზეც კი რაღაცა მარცხით ვთავრდებოდა, არა თუ რეალურად. და ყველაზე საინტერესოა, რომ ქრისტემ რომ მოიტანა ეს მარადიული სიცოცხლის იმედი და სასვლა, ეს არ არის რაღაცა სიცოცხლე იმ გაგებით, რომ აი უბრალოდ მე ვცხოვრობ, ასე ვთქვათ, ბიოლოგიურ არსებობა მაქვს, ასე ვთქვათ, მარადიულად არსებობს ჩემი ბუნება, აკვდები და სულ ერთია როგორ ვცხოვრობ, ანუ როგორი ეთიკური ღირებულებები გამაჩნია. არა, საინტერესო ისე, რომ ქრისტიანობაში, სწორედ ქრისტეს ეს გამოხსნის და აღდგომის საიდუმლოდ მისის მოძღვრება, როცა თეოლოგიურად იქნა გააზრებული, ну პირველად დაწყებული თვითონ პავლე მოციქულის ეპისტოლები და უადრესი ტექსტია, ხო, ისე ქვია, ახალი აღთქმის ტექსტები და უკვე მან ხედავთ ჩვენ რომ ეთიკური განზომილებას იძენს ეს აღდგომა. როდესაც ამას ფილიპელთა მართ ეპისტოლეში ქრისტე დამდაბლდა, მონის ხატი შეიმოსა და სწორედ ამის შედეგად მან მოიპოვა ყველაზე მაღალი, ასე ვთქვათ, წოდება და ყველა სახელზე აღმატებული სახელი. ანუ დამდაბლება არის ამაღლებისკენ მიმავალი გზა. შემდეგ ამას იმეორებენ ეკლესიის მამები დაწყებული, ვთქვათ, კლიმენტე ალექსანდრე, ორიგენე, გრიგორი ღვთისმეტყველი, აი ეს ფორმულა, რომ დამდაბლება თავი დაიმდაბლო, სიყვარული გაცე საკუთარი თავი, მიუძღვნა სხვას, მან ქრისტემ სხვერპლი გაიღო ჩვენთვის, ანუ ჩვენ და მის სიყვარული, ასე ვთქვათ, საკუთარი დიდება დათმო და ამის შედეგად მიანიჭა მან ადამიანის ბუნებას
უკდავება. აი, ლიტურგიაზე ვისაუბრეთ ახლა, ვთქვათ, ეს მარხვის პერიოდიდან ყველაზე ხშირად რა, რომელი ტროპარი მეორდება, ხო, აღდგომის ტროპარი, ეს რამდენჯერ, თავის რამდე 10-ჯერ, 20-ჯერ სულ ყოველ წუთს იმეორებს ლიტურგიის დროს, ვთქვათ, აღდგომის ლიტურგიის დროს და შემდგომაც ეკლესია, მართლმადიდებელი ეკლესია. და როგორია ეს, რომ სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნვენი. ანუ არა უბრალოდ თქვა ღმერთმა რაღაც ბრძანება გაცადა და მორჩა სიკვდილი გაუქმდა, არამედ თვითონ მიიღო თავის თავზე ჩვენი სიკვდილი, ჩვენი მოკვდაობა, ჩვენი ტკივილი, ჩვენი ეს მოწყვლადი გამოცდილება, ასე ვთქვათ, არსებობის გამოცდილება და ან შიგნიდან რო იტყვიან გადალახა ეს ყველაფერი და დაძლია. და ვიღებთ ეს უცნაურ ფორმულას, რომ სიყვარული არის მხოლოდ და მხოლოდ მარადიული სიცოცხლის ფორმულა. და არა ისე უბრალოდ, რომ თქვა რაღაცა ზებუნებრივი შესაძლებლობებით ვიძენ აი ამ უნარს. ამიტომ ეს არის ამ თვალსაზრისით ორი რამ ხდება, არა უბრალოდ თქვა სიცოცხლე უბრალოდ გეძლევა მარადიული, არამედ ეთიკური რევოლუციაც ხდება ამავე დროს. ანუ როგორც ონტოლოგიური ეგზისტენციალური მნიშვნელობის, ასევე ეთიკური მნიშვნელობის რევოლუცია მოხდა ამ აღდგომის რწმენის შემოტანით. ძალიან საინტერესოა, როგორც ხლა შენ განმარტე ზურაბ აღდგომის მნიშვნელობა და აღდგომის მისტერია და ამავდროულად ეხა ჩვენ უნდა მივადევნოთ თვალი გარდა პირველ წყაროსი, რომელიც გვაქვს сахарებაში თხრობა აღდგომის შესახებ, შემდგომ უკვე მოციქულის ეპისტოლეებში, პავლე მოციქულის ეპისტოლეებში, შემდგომ ცდელობა აი თეოლოგიური ცოდნის ფორმირებისა წმინდა მამებთან, პატრისტიკული ცოდნა და პატრისტიკული მემკვიდრეობა და უკვე ჩვენ მივეგებებით, ჩვენ ხვდებით ლიტურგიულ კალენდარის კალენდართან ერთად საეკლესიო ცხოვრებაში ყოველწლიურად აღდგომის დღესასწაულს და მათ შორის ეს აღდგომის ღვთისმსახურებისას გარკვეულწილად ლიტურგიული ციკლი და მასში გაჟღერებული ჰიმნები თავის თავში ყოველთვის მოიცავდა თეოლოგიურ საზრისებს, ხომ? და ერთგვარად შეიძლება ეს თქვათ, რომ ყოველ წელს საეკლესიო ლიტურგიული წლის განმავლობაში ყოველ წელს ქრისტიანს, მართლმადიდებელ ქრისტიანს და ზოგადად ქრისტიანს ლიტურგიული ცხოვრება და ღვთისმსახურება ახსენებს აი ფორმულებს იმ შინაარს, რაზეც შენ ისაუბრე. და საინტერესო არის მილიან ამ შემთხვევაში შენთან როგორც ეკლესიის ისტორიულ მეხსიერებს და ეკლესიის მეხსიერების კვლევართან შენი თვალსაჩინოდან რა შინაარსობრივი დატვირთვა აქვს გარდა მისტიურისა რაც და საიდუმლოებრივისა რაზეც ისაუბრა ლიტურგიურ ცხოვრებას და ლიტურგიურ საიდუმლოებრივ ცხოვრებას რომელშიც თანამონაწილეობს ქრისტიანი იგივე აღდომის ღვთისმსახურება იგივე ეს ნების შვიდეული, როდესაც იწყება ბაიაობის ბზობის დღესასწაულით და ფაქტიურად ეკლესია მუდამჟამ იმეორებს ქრისტეს ანქვეყნიური ცხოვრების გზას ლიტურგიურ ცხოვრებაში, ხომ? ესე იგი, თავიდან უნდა აღინიშნოს, რომ აღდგომის, ანუ იდეა არ ყოფილა ქრისტიანობის ექსკლუზივი. აღდგომის იდეას იცნობდა მანამდელი რელიგიებიც, ხო, მაგალითად ეგვიპტურ რელიგიაში ცენტრალური ადგილი ეჭირა ოსირისის შესახებ მითს, რომელიც ასე ვთქვათ დაიჭეხა, გადაიყარა და შემდეგ აღდგა. ამ ოსირისის აღდგომის ასე ვთქვათ ისცენირება ხდებოდა სწორედ ძველ ეგვიპტური ლიტურგიული მსვლელობების სახით, როდესაც 22 ნაწილი ეგვიპტის 22 პროვინციის, ანუ დაჩეხილი ოსირისის 22 ნაწილი შეესაბამებოდა ეგვიპტის სამეფოს 22 პროვინციას. და მისი აღდგომის ისცენირებისას ძალიან საინტერესოა, იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ აღდგა ეგვიპტის სამეფოც ოსირისთან ერთად, ანუ ხალხი და ღმერთი ერთად აღდგომაში გაერთიან. თუმცა დროთა განმავლობაში ეს იდეა გადაიფარა რიტუალებით, სწორედ ამ ლიტურგიკული ფორმები გახდა წამყვანი და ნაკლები იყო იდეა. აღდგომის, ასე ვთქვათ, იდეებს ნიცნობდა ასევე ბერძნული მითოლოგიური სამყაროც, სადაც ნახევარ ღმერთები თუ ღმერთები ახდენდნენ აღდგომას და ასე შემდეგ, რა. ქრისტიანობამ
რაც მართლაც ასე ვთქვათ შემოიტანა და რასაც ჩვენ ხვდებით აღდგომასთან დაკავშირებით, ეს არის აღდგომის მიმართ ცოცხალი რწმენა და ცოცხალი რწმენით თანაზიარება აი ამ აღდგომის მოვლენაში. რაც შეეხება ლიტურგიებს, ტექსტებს და ყველა სხვა მისტერიებს, უფრო იქნებოდა ალბათ ესე ვთქვათ მართებული როგეწოდებინა, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ემსახურებოდა აი ამ ხსოვნის, ამ წმენითი ხსოვნის განმტკიცებას თვითონ აღდგომასთან დაკავშირებით. ანუ ბერძნული სამყაროსათვის ეს ამიტომაც ასე ვთქვათ საერთოდ როცა აღდგომა ხდება აღდგომასთან დაკავშირებით, რას ვხედავთ ხო ზაღარების პირველ თემში, თავდაპირველად ეს იქნა გაგებული, ანუ ის ძალიან ასე ვთქვათ უფრო მეტად იუდაურ საწყებს მდგარი წევრები თემისა მიიჩნევდნენ, რომ მოხდა სიტყვის აღდგენა, ანუ აღდგომა ლოგოსი განკაცდა ღვთის სარქმელი და ეს ღვთის სარქმელი ახდა. ანუ მართლაც რაც დატოვა ქრისტემს სიტყვა, ის ახდა. ესე გაიგებოდა, თუმცა დიდი ნაწილი ქრისტიანებისა, რომელიც ასე ვთქვათ ამ მოვლენებს ესწრებოდა, სავარაუდოდ იყო მის თხილველი, ატარებდა წმინდას, რომ იესო აღდგა ფიზიკურად და გაიმარჯვა სიკვდილზე ადამიანის აღდგომის რწმენამ. უფრო გავაღრმავებდი საკითხს და შემოვიტანდი დღეს თანამედროვე ეპოქაში, როდესაც მატერიალიზირებულია სამყარო და ჩვენ ჭარბი ინფორმაციების, ჭარბი ცოდნის მოძიების, ცოდნის სხვადასხვა ცოდნის შესაძლებლობების ეპოქაში ვცხოვრობთ, ხო, დიგიტალიზირებულ ეპოქაში. აი ამ თეოლოგიურ საზრისებზე, აი ამ აღდგომის გზავნილს 2000 წლის შემდეგ, ხო? რა ენით უნდა ესაუბროს იგივე მართლმადიდებელი ეკლესია, ქრისტიანული ეკლესიები მაგალითად, იმ საზოგადოებებში ჩვენ ვართ დღეს, ხშირად საუბრობენ TikTok-ის ეპოქაში, როდესაც ძალიან ლაკონურად და ხელშესახებად უნდა მიაწოდო ადამიანის ცოდნა. და ჩვენ მაგალითად სახარებების თხრობა აღდგომის შესახებ ყოველთვის სრულდება მაცხოვრის გზავნილით, როდესაც უნდა მისიონერობას ეწეოდეს ქრისტიანი, როგორც თავის ეთიკური ცხოვრებით, სულიერი ცხოვრებით, ასევე ეს გზავნილი არის ეკლესიისათვისაც დატოვებული. საინტერესოა, რა ენით შეუძლია დღეს ესაუბროს ეკლესიამ იგივე აღდგომის მისტერიაზე? ხა ჩათემტი თქვა დიდი თეოლოგიური ცოდნების გადმოცემა TikTok-ის რამოდენიმე წუთიან ვიდეოში ალბათ არავის არ გამოუვა, თუმცა თანამედროვე ფორმები სრულიად საჭიროა საზოგადოებასთან ურთიერთობებში. მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ, ასევე უნდა იქნას გადატანილი აქცენტი იმაზე, რომ ეს ორი მოვლენა ერთმანეთს უკავშირდება, ხო? ადამიანებს რომ არ გაიაზრებინათ მათი განვითარების რაღაც ეტაპზე საკუთარი აღდგომის რწმენა, ანუ მათ რო არ დაეჯერებინათ, რომ მათ შეუძლიათ გადალახონ სიკვდილი და შესაბამისად დაამარცხონ დრო და სივრცე, არც TikTok-ი არსებობდა, არც ციფრული სამყარო და არაფერი თან დასჭირდა. ანუ პალამას მიერ ხელთუქმნელი ენერგიების ძიებას, ნიკოლა ტესლას ექსპერიმენტსა და შემდეგ ელონ მასკის პროექტებს შორის რაღაცა ხაზის გავლება შეიძლება, ამიტომ ადამიანი ეძიებდა მატერიალურის მიღმა რაღაცას აუხსნელს. ნიკოლა ტესლას მამა იყო რელიგიის მინისტრი სერბეთში და სწორედ ამ რაღაც მისტიურმა იდეამ შთააგონა იგი ეკვლია ალტერნატიული ფორმები ენერგიებისა. აღდგომას რაც შეეხება, ხოთაშორის ერთ ძალიან საინტერესო საუბარი მქონდა ერთ ასე ვთქვათ ქართულ მეცნიერთა, რომელიც ფიზიკურ ასე ვთქვათ ექსპერიმენტებში მონაწილეობდა და სწორედ რაღაცნაირად შევეხეთ ამ თემას. აღდგომის გზავნილში ყველაზე ძნელი დასაჯერებელი არის ფიზიკური აღდგომის მომენტი, ხო? ადამიანების ნაწილს ეს არ წამთ. მე მინახავს ქრისტიანები, რომელსაც ამ ყველაფერი, მაგრამ არ წამთ აღდგომა, აი პირდაპირ უთქვია, ვთქვათ, რომ არ წამს. ვერ ვიჯერებ. თანამედროვე ასე ვთქვათ მეცნიერება ამ ამბავს არათუ გამორიცხავს, არამედ ადასტურებს კიდე. სხვა არსებობს
ადამიანთა არსებობის რაღაც ვირტუალური დიჯიტალური გაზომილებები ხო გარდაცვლილი ადამიანების ავატარებს ქმნიან, რომელიც საუბრობს იქ ჩატვირთული ინფორმაცია და შემდეგ. ანუ ეს არის აღდგომა არის მიბმული ჩემი გადმოსახედიდან, ამაზე უფრო მეტ ალბათ სხვა მხრივ ზურაი საუბრებს უკვდავებასთან, განგრძნობით მეხსიერებასთან და დროსა და სივრცის გადალახვასთან, რომელიც ამ იდეასთან იყო დაკავშირებული ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც არც TikTok-ი არ არსებობდა და არაფერი სხვა ესეთი ელექტრონი. სურა, შეასიტყვე. კი, მეთანხმე მილიონმა ეს მართლა გადალახვა, ტრანსცენდირება, ანუ მიღმა გასვლა იმ სივრცის მიღმა, რომელშიც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ვართ, ეს მუხტი მოიტანა, რა თქმა უნდა, აღდგომა. ანუ როგორც ვახსენე, აღდგომა ერთი მხრივ იძლევა როგორც ეს ონტოლოგიური იმედს, რომ რაღაცა შენი ბიოლოგიური შეიცვლება და უკეთესი ცხოვრება გექნება, რომელიც არ იქნება ესე შემოსაზღვრული ბიოლოგიური არსებობით და მოკვდავობის, ასე ვთქვათ, აი იმიდან, ჩარჩოებიდან და გენიდან, გენეტიკიდან გავთავისუფლდებით. ნუ როგორც პავლე მოციქულსაკვე შედარება აქვს, ესეთი შვინვერი სხეული გაქვს, ესეთი ტერმინოლოგია, მის ტერმინოლოგია შვინვერი სხეული და სულიერი სხეული ასხობს და რომ განმარტოს უფრო ესე შედარება მოაქვს, რომ ერთი არ წარმოიდგინოთ ესლიო რაღაცა ხის მცენარის და თვითონ ეს ხე, ხო, ძალიან დიდი განსხვავება ამ შორის. აი ესე თქვა, მთელ პოტენციაში მოცემული ყველაფერი, რაც მე შეიძლება ხეში და აგეუნება, რომ აი ას ეს რა სხეული ჩვენ გვაქვს, ატარებს თავის თავში ამ პოტენციალს, რომელმაც უნდა გაიაროს ეს გზა კვდომისა და ზრდის მე. და ეს არის ერთი მხარე, ასე ვთქვა. და მეორე, რაც არის ეთიკური მხარე, რაც ვახსენე, რომელიც გულისხმობს, რა თქმა უნდა, სიყვარულს და სიყვარული ამავე დროს გულისხმობს შემოქმედებას. რაც ახსენე ახლა მირიანმა, რომ აი არ გვექნებოდა ჩვენ უამრავი რამ, რაც ტექნოლოგიურ თვალსაზრისით გაგვაჩნდა, საერთოდ მეცნიერული განვითარება არ იქნებოდა და მეტიც ეთიკური განვითარებაც არ იქნებოდა მორალური. ახლა ვიქნებოდით შეიძლება რაღაც სხვა ვარიაციაში, მაგრამ რაღაცნაირ თვალსაზრისით ამ რომაულ მონათხლობელობიდან ვერ გამოვიდოდით. რაღაცა ფორმა გვექნებოდა იმგვარი, სადაც რაღაცა იერარქია, ხისტი იერარქია იქნებოდა და ვიღაცა მართავს ზემო და შენ ბრძანებებს ასრულებ. დღემდე ვერ გამოსულოთ ხომ სისტემიდან, თუ მეტნაკლები რაღაცა ფორმებით თავს იჩენს, მაგრამ ყველაზე დიდი ვარსკვლავური ომების ცივილიზაციის, ბატონო? ვარსკვლავური ომების სცენარი იქნებოდა რაღაც დიდი იერარქია, რომელიც გაბატონებულია. ან ეს ხედავს დუნებროგად თანამდუნ ეს ახალი რომარს, ხო, იქაც ზუსტად ესაა, ეს იმპერატორი და ეს ოჯახები, რომა კლანები და ასე შემდეგ. და სწორედ ეს არის დასავლური ცივილიზაციის მონაპოვარი და აქ ჩანს, რომ მან გაითავისა და შეისრულა ქრისტიანობა, დააშენეს ბერძნულ დემოკრატიულ, ასე თქვა, და რომაულ რესპუბლიკურ ტრადიციებს და კიდევ უფრო განავითარა და მივიღეთ ეს დემოკრატიული და ადამიანის უფლებების ღირებულებებზე დაფუძნებული კულტურა და ცივილიზაცია, რომლის ნაწილად გახდომაც გვინდა ჩვენ ესე სწრაფით ამას. რომ ეს ყველაფერი უკვე ამის სათავეში, აი ეს მუხტი რა მოიტანა მაღდგომისადმი წმენა და ამ წმენის ცხოვრობდნენ ქრისტიანები სიცოცხლესაც ირავდნენ ხოლმე მოწამეობის პერიოდში და უკვე ეს დაედო საფუძვლად აი ამ ყველაფერს, ამ ცივილიზაციას. ეს მინდოდა აღმენიშნა, რომ აი ძველ რელიგიებში ეს ამდენად არ იყო უფრო წარმოდგენილი, რომ აღდგომისადმი წმენა პირდაპირ წესით, ასე ვთქვათ, მონეტირდა სამოქალაქო სიმამაცის ფენომენში. ანუ იმის გააზრებამ, რომ ადამიანები ბიოლოგიურ სხეულში აღარ იყვნენ შემოსაზღვრულები, სამოქალაქო სიმამაცის ფორმები რევოლუციურად შეცვალა. ადამიანები პირდაპირ გამორბონდნენ და ამბობდნენ, რომ ქრისტიანი ვარ, შემაგდეთ ლომებთან და ეს იყო რევოლუციური, როგორც მათთვის შინაგანად, ასევე გარშემო მყოფებისთვის, არასრულად არათუ ის იყო აუხსნელი ფენომენი მათთვის, მაგრამ ამ ძალას, ამ ენერგიას, თუნდაც სამოქალაქო თვალსაზრისით, ქმნიდა რწმენა აღდგომის მიმართ. აი ზუსტად შეეხეთ იმ საკითხზე, რაზეც მინდოდა გადავსულიყავი დღევანდელი მოცემულობიდან გამომდინარე და სხერფ შეწირვას, საკუთარი თავის შეწირვას, შემოქმედებით წვას, სამოქალაქო წვას უკეთესი საზოგადოებისათვის, ადამიანის ხარდაჭერისათვის, ადამიანის ღირსების დაცვისათვის. ამაზე მახსენდება გრიგოლ ფერაძის გზავნილი ხედვა, როდესაც ის ამბობს, რომ მოქალაქედ ყოფნა ნიშნავს და მოიცავს სხვებლის გაღებას, თვით წვას თავისთავად საქმეში, სულიერებაში, შემოქმედებაში, რათა სხვებს გაუნათო გზა, ხო? და დღესა ესეთი გზაგასაყარზე, ემოცემულობაში, აი
ნების კვირეული არის და მოლოდინში ვართ ქრისტიანები აღდგომის, არის ესეთი პოლიტიკური სინამდვილე და მოცემულობა, როგორც ზურა საუბრობდა აი დემოკრატიულ ღირებულებების და მოცემულობის პოლიტიკური მოცემულობის ნაწილი და პოლიტიკური ერთობის ნაწილი გავხდეთ შეიძლება და აი მგზა გასაყარზე რაღაც წინააღმდეგობები შეხვდა ჩვენ საზოგადოებას და სწორედ აქ გამოჩნდა სამოქალაქო სიმამაცე. განსაკუთრებით ახალგაზრდათაობის აი ამ კანონმდებლობასთან დაკავშირებით და აი როდესაც კითხვის ნიშანი დაისვა პირველად 30 წლის შემდეგ რა პოლიტიკური ვექტორი უნდა აიღოს ჩვენმა სამოქალაქო ერთობამ, ხო? რომლის უმრავლესობა არიან მართლმადიდებელი ქრისტიანებიც. და აქ შემოდის საინტერესო კითხვა. როგორ ეგებება ასეთ მოცემულობაში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია? სად დგას მისი პროფეტული ხმით, ხო? ეკლესიას აქვს თავისთავად საღვთისმეტყველო ენა, მორწმუნეებთან სასაუბროთ, რომელიც მოიცავს ერთი არის გულზე ორიენტირებული, როგორც აღნიშნე და მეორე არის წინასწარმეტყველური, რომელიც ასახავს აი სინამდვილეს და სწორ კრიტიკულ გზავნილს აკეთებს იგივე სახელმწიფო სტრუქტურებთან მიმართებაში ან სხვა სტრუქტურებთან მიმართებაში, რომელიც პოლიტიკურ დღის წესრიგს ქმნიან იმ საზოგადოებაში, სადაც ეკლესიას უყოფს, უწევს ყოფობა თავის მორწმუნეებთან ერთად. რა მოლოდინები სად დგას და როგორ პოზიციონირებს დღეს მართლმადიდებელი ეკლესია და რა აღდგომის გზავნილის მოლოდინში არის ჩვენი საზოგადოება? განსაკუთრებით ჩვენ ხედავთ, რომ აი ეს გამოსვლები და ეს აქციების ძირითადი ძალა არის ახალგაზრდობა და მართლაც ახალგაზრდობა აღდგა აი ტერმინს შემოვიტან, აი და წინააღმდეგობა შექმნა, სამოქალაქო წინააღმდეგობა სრულიად ჰუმანური, არაძალადობრივი და აი აქ ჩვენ რაღაც ხმები არ ესმით და სამართლიანად არ ესმით და ითხოვენ იგივე მართლმადიდებელი ქრისტიანები, რომ ეკლესიამ სწორი ხარე, ისტორიის სწორ ხარეს დადგეს. აი აქ რა შეიძლება, რა მოლოდინები უნდა გქონდეს და რა თუ არ ისმის, რატო არ ისმის? ზურაბ. აი აქ შოთა, რა უნდა ვთქვა, რომ დღეს ეს ახალგაზრდობა, რომელიც იბრძვის საქართველოს ნათელი მომავლისთვის, საქართველოსში რომ შემოვიდეს ის ღირებულებები და ამკვიდრდეს სახელმწიფო მართველობის ინსტიტუციების დონეზე და ვიგითი ასე ვთქვათ, ვიგითმა მოქალაქემ რომ იგრძნოს და მის ცხოვრებაში დამკვიდრეს ის ღირებულება, რომელიც საბოლოო ჯამში ქრისტიანებიდან და სახარებიდან მოდის, ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები ატარებენ სწორედ აღდგომის სულისკვეთებას დღეს. ისინი ყველაზე შეიძლება თქოს გაუცნობიერებელ, ახლა მეტი შეიძლება ბევრი მათგანი ახალგაზრდები და საერთოდ არ იყოს არც მართლმადიდებელი, არც ქრისტიანი და არც მორწმუნე. ამას აქ მართლა ეს რაღაცა ეს დაყოფა რო ხდება ხოლმე და ეს მიდგომა რომ აი ვინ არის, ეს უკვე თავად არაქრისტიანულია, ხო? ჩვენ ეს არ გვაინტერესებს, მის გულში რა ხდება და მის პირად ურთიერთობა ღმერთთან, ეს მის პირად საქმე. მაგრამ თავი რა რომ რასაც ხედავთ ჩვენ აი ეს ტენდენცია და ის მოვლენები რაც ხდება დღეს, მას მოაქვს სწორედ ის არის გამშვალული ამ მუხტით, ამ აღდგომის მუხტით და ყველაზე მეტად აი შეიძლება გაუცნობიერებლად სწორედ ეს ახალგაზრდები აუწყებენ საქართველოს ამ აღდგომის სიახლოვეს, ვიდრე აი ეკლესიის იერარქები დღეს რომლებიც გამოვიდნენ რამოდენიმე დღის წინ და ესეთ განცხადება დადეს საპატრიარქომ, რომ აი თითქოს ეს რაღაც გეოპოლიტიკურ მოვლენებს დაუკავშირეს და რაღაცა მოუწოდეს ამ ახალგაზრდებს, რომ ალბათ დამორჩილებოდნენ სახელმწიფო მმართველობის, ასე ვთქვათ, მართო სტრუქტურებს და რაღაც ეს ვთქვათ, ეს ამ უარყოფითად შეაფასეს. Ну დღეს ცოტა შეარბილეს ეს პოზიცია, მაგრამ ну მთლიანობაში გამოკვეთილი მხარდაჭერა ახალგაზრდების მხრიდან, ახალგაზრდების მიმართ საერთოდ არ არის. და მე ერთხელ დავაზუსტებდი შოთა, რომ ეს არ არის ეკლესიის პოზიცია, ეს არის ეკლესიის მართველი იერარქების და საპატრიარქოს პოზიცია. მე მაგალითად ჩემი თავს, როგორც რიგითი მორწმუნე მრევლი, ვთვლი, რომ მეც ვარ ეკლესიის ნაწილი, ისე როგორც შენ, ისე როგორც მირიანი, ყველა ჩვენგანი, ვინც ვთვლით, რომ ვართ ეკლესიის მართლმადიდებელი ეკლესიის წევრები, ჩვენთან არის ეკლესია. ანუ მე არ აღვიქვამ თქვა მაგალითად საპატრიარქოს, რომ იქ არის ეკლესია და მე იქ მივდივარ სტუმრად, თქვა ეკლესიაში სტუმრად და იქ მღვდლები, სამღვდელობა და იერარქია არიან ცალსახად ეკლესიასთან იდენტიფიცირებული. პავლე პეტრე მოციქული წერს სამსებით გასაგებად, თქვენ ხართ სამეფო სამღვდელო ერი, ყველა ჩვენგანი. ისინი არ არიან რაღაცა ის რაღაცა ექსკლუზიური ფლების მატარებელი ისინი პიროვნებები. იმათ უბრალოდ ჩვენ მივანდეთ მართვა, გამგეობა ეკლესიის
როგორც დღეს უკვირდებით, არც ისე იმსახურებენ ამ დობას ჩვენსაც და საჭიროა, რომ რაღაცა მოხდეს და შეიცვალოს. სამწუხაროდ, მრევლის დიდი ნაწილი არ არის მზად ამისთვის, რომ ეს პასუხი მოსთხოვოს მის მართველობას ქრისტიანული სტანდარტების მიხედვით, რომ აი რა მორალურ სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს ეს სამღვდელოება, იმისათვის მათ ქონდეთ ეს მანდატი, ასე თქვა, ჩვენგან. ამიტომ მრევლს რაღაც ესე გონია, რომ მას არაფერი უფლება არ აქვს, ის რაღაცა სტუმარივითაა ჩამოსული სული ეკლესიაში, დაესწრება ლიტურგია, სიმღვდელია, მღვდლის საქმეა ეს ყველაფერი, დაესწრება და მიდიხარ. სანამ ეს ცნობიერება არ შეიცვლება, ბუნებრივია ვარ ვიქნებით ამ პრობლემის წინაშე, რომ ეკლესია გაიგივებულია საპატრიარქო, იერარქია, სინოდის წევრები და მე ისინი როცა მათ ვაკრიტიკებს, ეკლესიას ებრძვიან და მათი პოზიცია ითვლება ეკლესიის პოზიციად და დანარჩენი ყველანი ვართ რაღაცა ესეთი იგნორირებული ან მარგინალიზებულები და ან ეკლესიის გარეთ ვართ, ან გაჩუმებულები ვართ და ესეთ გაუგებრობაში ვმყოფებით. ასე რომ ამი დავასრულებ, რომ აი დღეს აღდგომის მუხტის მატარებელი, აღდგომის მაუწყებლები არიან არა იმდენად ეს საპატრიარქო და მათი ეპისტოლეები და მათი განცხადებები, არამედ სწორედ ეს ახალგაზრდობა, რომელიც იბრძვის ქვეყნის ბედნიერ მომავლისთვის და შემოაქვს ეს სიახლე, მართლა ეს აღდგომისეული ახალი სიცოცხლის ტალღა და რაღაც იმედს აჩენს. პირადად ჩემთვის ძალიან დიდი იმედი გააჩინა ამხელა ეს ტალღა, ეს პროტესტის ამართლა, უმსგავსობის წინაშე პროტესტი, იმიტომ რომ მოდი დავსვათ კითხვა, რა ალტერნატივა გვაქვს ჩვენ? აი რა არის რუსეთი? რუსეთი აბსოლუტურად რაც არ უნდა ახლა დაირქვან მართლმადიდებელი და ისე ჩვენ ვიცით დღეს რომ კირილე პატრიარქია, ეს არის რუსეთის პატრიარქი, ეს არის ერეტიკოსი. ეს უკვე გამოაცხადეს ბევრმა თეოლოგმა, დასავლელ მართლმადიდებელმა თეოლოგებმა პირდაპირ თქვეს, რომ მის მიერ ნაკადაგები, ეგრეთ წოდებული რუსკი მიიღო, რუსული სამყაროს იდეოლოგია, ეს არის ერეტიკული, მწვალებლური, რომელიც სისხლიან ამ პუტინის პოლიტიკას უჭერს მხარს, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეხლა აქ გარეგნულად ვის რაცვია რაღაც ეს ბიზანტიური სამოსელიაც და ამიტომ მართლმადიდებელი ერთნაირი ღირებულება და ერთნაირი წმენდა გვაქვს, ეს არის თავის მოტყუება, ხო? ეხლა რაღაც ბჭყიარებს ყველაფერი ოქრო არ არის, ხო? ეხლა სახარებიდან ვიცი ჯერ კიდე რომ განგოზილი საფლავები უწოდ და იმათ რომლებიც გარეგნულად იცავენ ჯულს და მაგრამ სულიერად ცარიელი არის. ასე რომ არჩევანი ძალიან ნათელია დღეს ქრისტიანისთვის საქართველოში, სად არის ბოროტება და სად არის სიკეთე და საით არის სიკვდილი და სად არის აღდგომა. სანამ მირიანთან იგივე შეკითხვით გადავიდოდი, ასევე დავამატებდი ისტორიული პერსპექტივიდან, როდესაც შენ გამიჯნე იგივე საპატრიარქოს პოზიცია ან ცალკეული იერარქების პოზიცია ეკლესიის პოზიციისაგან, ვინაიდან ეკლესია მორწმუნეთა ერთობას და ჩვენს ერთობას, ვინც ორი ან სამი ჩემი სახელი შეიკრიბება, მასთან ვარ მე, როგორც ახარებაში გვეუბნება მაცხოვარი. იგივე ზუსტად ამ მახასიათებელზე, თუ როგორ ხედავდით და ხედავთ დღეს ეკლესიას, ამის გარკვეულწილად რღვევა უნდა მოყვეს და დაუბრუნდეთ იმ ტრადიციას, რაც სულ რაღაც 100 წლის წინ მქონდა, ზუსტად ისეთი იერარქების და სასულიერო პირების და ერის კაცების მიერ შექმნილი, ამ შემთხვევაში ვიტყვი ქართველი ავტოკეფალისტების მიერ, კირიონი, ნიკიტა თალაკვაძე, ლეონიდე, ხელაი ამბროსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომლებმაც ჩანაფიქრშივე, როდესაც იბძოდნენ ზუსტადაც ეს ანტიიმპერიალისტური ბრძოლა ქონდათ სულიერი პერსპექტივიდან და ამის გამო ისინი გადასახლებებში იყვნენ და სხვადასხვა ბრალდებებით დამდაბლდნენ, ხო, თითქმის ყველას ჩამოართვეს ეპისკოპოსობა, გადაასახლეს და ასე შემდეგ და შემდგომ მოევლინენ და ფაქტიურად დამფუძნებელი მამები არიან ჩვენი ეკლესიის, ხო, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის და რისთვის იბრძოდნენ, ხო, თავისუფალი ეკლესიის, თავისუფალი საზოგადოების, მორწმუნეების თავისუფლებისათვის ქრისტეში და შემდგომ უკვე 1918 წელს უდიდესი მხარდაჭერა ქართველი სასულიერო პირების თავისუფალი პირველი რესპუბლიკის. და სწორედ მათი იდეა და მათ ტექსტებსაც რომ გადავხედავთ და საეკლესიო მართვაგამგეობის დებულებებსაც როდესაც შევხედავთ, ზუსტად მაქვს სულისკვეთებას, რასაც შენ საუბრობდი ზურა, სრულად ასახავს იგივე საპატრიარქო როგორც ასეთი ინსტიტუტი, მაშინ არ არსებობდა ეს 40-იანი წლების მონაგარი არის როგორც საეკლესიო ცენტრი, როდესაც სტალინი ცვლის
თავის რელიგიურ პოლიტიკას და 1900-იან წლებში, როდესაც იწყება 1905-დან ეს აქტიურად ავტოკეფალისტური მოძრაობა და სხვადასხვა გზები განიხილება, თუ როგორი უნდა იყოს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მოწყობის მოდელი, ერთ-ერთი მოდელი ის იყო, რომ პატრიარქთან ერთად უნდა ყოფილიყო საკათალიკოსო საბჭო, რომელიც დაეხმარებოდა და შეიქმნა მართლაც, რამდენიმე წელი იარსება საკმაოდ წარმატებით, სანამ ბოლშევიკურმა რეჟიმმა არ სრულად არ შთანთქმა და აი მოდელზე, ეს ინერციით, ეს მოდელი დღევანდელი ძალაუფლების, საეკლესიო ძალაუფლების და საეკლესიო ძალაუფლების მართვის ეს მოდელი არის წმინდა წყლის საბჭოური მოდელი და სწორედ აი 1900-იან წლებში ეს შემდგომ 1917 წელს ხორც შესხმული გარკვეულწილად დემოკრატიული ეკლესიის მართვის მოდელი, სადაც ასე თუ ისე თანამონაწილეობის, მართვაში თანამონაწილეობის შესაძლებლობა ეძლეოდათ ასევე ისეთ აქტიურ მორწმუნე ადამიანებსაც, იქნებოდა სამრევლო თუ საეპარქიო დონეზე და უკვე საკათალიკოსო საბჭოში იყვნენ წარმოდგენილი ისეთი ცნობილი მეცნიერები, როგორც არიან ახლა სარგის კაკაბაძე, იპოლიტე ვართაგავა, ჯავახიშვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და იქ არ ქონდათ მხოლოდ მღვდელმთავრებს ძალაუფლება და არ იყო ამ დოზით ეპისკოპოცენტრული, არამედ ეპისკოპოსებიც კი გარკვეულწილად კონტროლის ქვეშ იყვნენ მორწმუნეების მხრიდან და ესეთი აქტიური მეცნიერების და მკვლევარების, რომლებიც აღიარებული იყვნენ ქართულ საზოგადოებაში, ხო? და შეიძლება ამ წყაროებთან დაბრუნება თუ ისევ და ისევ მოვიძიებთ და გავიხსენებთ თუ რა იყო სადღაც 100 წლის წინ, რომ ესე ერთ პიროვნულად მართლობის შესაძლებლობა, ეს არის უცხო ჩვენი საეკლესიო ტრადიციისა. და მირიან თუ იგივე აი დღევანდელი მოლოდინები შენი რა არის და ერთია მოლოდინი მაგალითად პოზიციონირების და ჩვენ დავინახეთ მაგალითად რამდენიმე გზავნელი იყო, პირველი გზავნელი საპატრიარქოსი, რომელიც ცალსახად ბოლო რამდენიმე ათეული წელიწადია ესეთ მხარის აღება მე არ მინახია მაგალითად. როდესაც აშკარად აიღო ხელისუფლების მხარე, არ დატოვა ის როლი, რაც გარკვეულწილად ჰქონდა მას, რაღაცა მედიატორის, შუამავლის ხიდის და შემდგომ ეს გარკვეულწილად შერბილებული ორაზროვანი გზავნილი, რომელიც ასევე საზოგადოება მიხილა. ეს ხო არ არის გარკვეულწილად უღარის თქმა იმ გზავნილზე, რაც აქვს ეკლესიას, რომ წარვედით და მოიმოწაფენით, ხო? იმ ხიდების ამოქოლვის მოცემულობა, რომელიც მას ჰქონდა ახალგაზრდობასთან. ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს ვინც დგას აი მოცემულობაში ჩვენი ქვეყნის დასავლური ორიენტირის გასამაგრებლად, ეს არიან ახალგაზრდები. 90% აქ არის 20-დან 25 წლამდე, 18-დან 25 წლამდე ახალგაზრდები. შენი შეფასება და შენი ანუ აქ არის რამოდენიმე ფაქტორი, რომელიც აუცილებლად უნდა აღინიშნოს. პირველი, საქართველოს ასე თქვა საპატრიარქო, ეს არის ოფიციოზი ეკლესიის მართლობის ორგანოს ოფიციალური ასე თქვა კოლექტიური სახე, მაგრამ დღეს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილება იჩემებს ასე თქვა მთელი ეკლესიის, სრული ეკლესიის წარმომადგენლობას, რაც რეალობას რა თქმა უნდა არ შეესაბამება. რამოდენიმე მაგალითს დავასახელებდი. პირველი ის, რომ ბრევლის პროტესტები არის საზოგადოებაში ხშირად ზურა, თუმცა არის მხოლოდ გამონათებების სახე. აი ძალიან კლასიკური მაგალითი იყო მეუფე იაკობის მიმართ ესე თქვა მორწმუნე ქალბატონის პირდაპირ ამბიონზე, ასე თქვა ხმის ამაღლება, ეს ძალიან ესე თქვა ქრისტიანული და რაღაცნაირი მართლა ესეთი პირველ ქრისტიანული სცენა იყო, როდესაც ქალბატონმა ხმა აღიმართა და სწორედ ქრისტიანობის სახელით ასე თქვა მოუწოდა მას შეეჩერებინა ზღვისა და ასე თქვა სიძულვილის ქადაგება. ეკლესია თავს იმშვიდებს სწორედ იმით, რომ ის მიყვება რიტუალურ წესრიგს. იკითხება საკითხავები, ტარდება ქოთმის ჟამის წირვა, ეს ის და ფიქრობენ, რომ ის რაც ხდება ქუჩაში უფრო უმნიშვნელოა, ვიდრე ის რაც ხდება
ვთქვათ, ამ წიგნებში და რიტუალებში. მთავარი აქ რა მოხდა, როგორც მეკითხარით, ხო, ეგვიპტურ და სხვა ტიპის რელიგიებში სერიოზული რელიგიური იდეები ჩაგუდა და მოაშთა თვითონ იუდაიზმშიც გარეგნულა ფორმებმა. თვითონ მეტაფორის სახით რადგომა რა არის კლდოვანი, ჩაქვავებული, ჩაკირული საფლავის გამონგრევა შიგნიდან, ხო, ეგ სარქველის და იმის ამოხეთქვა და რაღაცა სიცოცხლის ენერგიის შეშვება მთელ სამყაროში, ხო? სწორედ ეს ხდება საქართველოში მოცემულ მომენტში, როდესაც ახალგაზრდობა ძალიან ნეიტრალური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიების მიმართ თვითონ თავის გამოს ეს თქვა გამოხატავს. აქ მოხდა ხოთაშვილის ერთი რაღაც მცირე ფერომენი, რომელსაც ბევრმა არც მიეკცია ყურადღება. ეს იყო იგივე ამბროსი კათალიკოსის ფიგურის გახსენება, სტენსილი, ეს რაღაცნაირად თანამედროვეობა და ისიდი ერთმანეთში ხვდა, როდესაც გააკეთეს ამბროსი კათალიკოსის სტენსილი, მის სიტყვებს ფოტოების სახითაც ბევრს იმეორებდნენ, ეს სტენსილი შემდეგ გადაღებეს, რა თქმა უნდა, და ბევრი ახალგაზრდა წერდა, რომ აი თქვათ იყო ესეთი წაწერა: მე დღეს იქ ვდგავარ დედას, სადაც შენი დიქი 9 აპრილს, ან ვარ ბედნიერი, გამზარდეს ის, რომ აქ ვდგევარ. ეს რაც მეხსიერების მოხმობა, მეხსიერების, ანუ გამოცოცხლება ხაზი და ფასეულობათა გადაცემის ხაზი საბოლოო ჯამში ვერ ჩაკლა ვერც გარეგნულმა ფორმამ, ვერც ნაყიდმა ფენებმა იერარქიულმა, გინდ ეკლესიაში, გინდ პოლიტიკაში, და სწორედ ეს არის აღდგომის მარცვალი, აღდგომის იმედი, რომ აღდგება ერი როგორც ესეთი. ძალიან კარგი ამის ამბობ ფლაშ მირია. აი სპონტანურობა რაც დამახასიათებელი, აი განს აი შეპირისპირება, ეს რიტუალური რაღაც ერთი და იგივეს გაბასა და რაღაცა ეს გამოხეთქვა სიცოცხლის, როცა რაღაც სპონტანური ფორმები იქნება. ეხლა დღესაც ვაკვირდება, ეხლა რაც კიდევს ახალი რაღაც ფორმები, პერფორმანსების გამოხატვის, რასაც თვით გამოხატვის, რასაც ხედავთ დღეს აი დემონსტრაციების დროს, ახალგაზრდობა როგორ ახალ ფორმებს პოულობს და ეცებს, და ეს რაღაც ახალი იკონები იქნება, ხატებიც კი მგაგებით, რომ აი მეხსიერების ახალი სიმ, მაგალითად დროშა აღმართული ახალგაზრდო მავარდა პარლამენტის წინ, და ეს რაღაც თაობებს რო შემორჩება ფოტოები და ისეთი ფორმები არის, ასე ვთქვა, თვით გამოხატვის. ახლა ეს საინტერესო შეპირისპირება გააკეთა მირიანმა, თქვა ეს არქეოლ რელიგიებსა და თქვა ქრისტიანობას შორის, რომ იყო ეს რიტუალიზებული ფორმები, სადღაც გახევდა, გახისტდა ეს სიცოცხლისადმი ტოლობა და ეს რელიგიური მუხტი თითქოს რაღაცნაირად ჩაჭაობდა, და ამ დროს ქრისტიანობაში შემოდის ეს რაღაცა მუდმივად ახლისკენ ტოლობა. აი მირჩა ელიადეს აქვს ესეთი საინტერესო ის თეორია, ასე ვთქვა, რომ რიტუალის, რომ რას ნიშნავს რიტუალი, რიტუალი ნიშნავს უბრუნდები იმ ძველ დროს, რაღაც არქაული დრო, როდესაც ღმერთები იყო, ვთქვა, ადამიანებთან და რაღაცა, და იმას იმეორებს რიტუალი, ანუ ის წარსულშია ჩარჩენილი. მაშინ როდესაც ამოს ელიადე, რომ აი თანამედროვეობისთვის დამახასიათებელი ის ისტორიულობა, და რომელიც ფაქტიურად ქრისტიანობამ შემოიტანა, ეს ისტორიულობა, თქვა, ქრისტიანობამდელი კულტურებისთვის ნაკლებად ეს იყო, აი იმათვის იყო ციკლურობა, მეორდება ერთი და იგივე. და ამ დროს ქრისტიანობა შემოიტანა ღია ჰორიზონტი. რაღაც ახალი შემოდის და ის ახალი არ არის რაღაცა ელიადეს მიხედვით, თქვა, ანტიკურ ადამიანს ეშინოდა სიახლე, ნუ სიახლე ნიშნავს რაღაც გაუთვალისწინებელს. ამიტომ ის იმეორებს რიტუალს, რომ ის რაღაც გაუთვალისწინებელი და სახიფათო და პოტენციური საფრთხის შემცველი არ მოხდეს. და ისე გაუჭება იმას, რაც მან იცის კარგად. და ამ დროს აღდგომა გეუბნება, რომ რაღაც ახალია, რაღაცა ისეთი, რაც არასდროს არ გაგიცდია, ხო, ეს ღმერთთან უშუალო შეხება, მისი უკვდევობის, მისი მარადიული სიცოცხლესთან თანაზიარება. და ეს ჩანს დღეს, აი ახლა ესეთი პარალელები რო გავავლოთ, ხო, თანამედროვის მუხტი, სწორედ ეს სიახლის ძიების ახალი თაობა, რომელიც უკვე მას უნდა რომ წარსულთან რაღაცა, მე არ ვიცი, გაწყვიტოს კავშირი, პირიქი წარსულს ის ხელახლა ინტერპრეტირებას უკეთებს. ჩვენ ვისაუბრეთ რიტუალიზმზე, რომელსაც ასე დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ სასულიერო პირები, მათ შორის იერარქები, ხო? და გარკვეულწილად სინამდვილესთან თანხვედრაში ვერ მოდიან, ან არ მოდიან, ხო? იგივე დღევანდელ მოცემულობასთან მიმართებაში. თუმცა არ უნდა დავივიწყოთ, იყვნენ სასულიერო პირები, რომლებმაც თავისი ესეთი
მკვეთრი პოზიცია დააფიქსირეს, ხო? იყო ხმები და ისმის ხმები, ძალიან მცირე, თუმცა მათ შორის რამდენიმე მღვდელმთავრის, ხო? აი გარდამტეხ მომენტში, როდესაც ახალგაზრდების უმრავლესობა და გარკვეულწილად ეს არის ერთ-ერთი კონსენსუსი ქართულ საზოგადოებაში, რომ ჩვენ ავირჩიეთ ჩვენი საგარეო ვექტორი, რისი ნაწილი ვიყოთ. თუმცა ერთი გამოწვევა არსებობს, რომ როგორც ზურამ რაღაც ხაზგასმა გააკეთე, შენ ეკლესია არ არის მხოლოდ სასულიერო პირები და ეპისკოპოსი და კრებული და სინოდი. ეკლესია ვართ ჩვენ, რაშიც აბსოლუტურად გეთანხმები და ეს თეოლოგიური მაქსიმა არის ჩვენთვის, ხო? ფორმულა არის ქრისტიანების მართმადებელი ქრისტიანებისათვის და ჩვენი ეკლესიოლოგიისთვისაც. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც საზოგადოება ყოველთვის ელოდება რაღაცა გარდამტეხ სიტყვას საეკლესიო ავტორიტეტებისგან, ამ შემთხვევაში ეპისკოპოსებისგან, იგივე საპატრიარქოსგან, პატრიარქისგან. წერა ვისაუბრე ხმებზე. მირიან, თუ შეგიძლია აი ეს ერთმანეთთან დააკავშირო და შეაპირისპირო, ვინ დგას, სადგას და როგორი მოცემულობა გვაქვს დღეს? არის ესეთი გადაწყვეტილი ხმა ეკლესიისგან ან ეპისკოპოსთან უმრავლესობისგან აი ამ საგარეო ვექტორზე, რაზეც ჩვენ დავობთ? ჩვენი სიტუაცია არის ცოტა სხვაგვარი. ჩვენი ეკლესია, ეს თქო, ბოლო პერიოდში მოგეხსენებათ, რომ ეპისკოპალური ტიპის არ ყოფილა, ხო? მას მართავდა ერთი პიროვნულად ერთი ქარიზმული ლიდერი, რომელიც მოცემულობაში ფიზიკურად უბრალოდ მოწყვეტილია გარესამყაროს და მას არ აქვს გამოხატვის, ასე ვთქვათ, ანუ პირადი გამოხატვის ფორმა და შესაძლებლობა აღარ აქვს. შემხებლობაც აღარ აქვს, ხო? მე ვფიქრობდი ამ დღეებში და დარწმუნებული ვარ, მე ყველას მოეხსენება ჩემი დამოკიდებულება მის, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ მოღვაწეობასთან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ის რომ იყოს, ასე ვთქვათ, ფორმაში, ესე ცალსახად მსახურებრივ მდგომარეობაში ეკლესიას არ ჩააყენებდა სახელმწიფო აპარატთან მიმართებაში, ანუ მთავრობის სამთავრობო აპარატთან მიმართებაში, ამაში ვარ დარწმუნებული 100%. ეხლა ამის მიღმა რას ნიშნავს იერარქთა ხმა? ეს ცოტა რთული ასახსნელია ამ მოცემულობაში, როდესაც არ არსებობს კოლეგიალური მართველობის ორგანო ფაქტიურად, ხო? არ არის. დავიწყოთ ბევრი სასულიერო პირისაგან, რომელიც თვითონ არის უშუალოდ აქციის მონაწილე, ან ეხმაურება მას, ასე ვთქვათ. ამის მიღმა არსებობენ, ასე ვთქვათ, ეპისკოპოსები, რომლებიც, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ კანონის შესახებ კამათში, ასე ვთქვათ, მათგან მოხატეს თავისი მოსაზრება. ერთ-ერთი მათგანი, მეუფე ზენონი, გუშინზე ჩავიდა კიდე, ასე ვთქვათ, აქციის მონაწილეებთან, გამოხატა თავისი საქმე, რომელიც მანამდე გამოაქვეყნა მან წერილობითი სახით. და მე პირადად ძალიან კანონთან დაკავშირებით გამოაქვეყნა, მაგრამ მე ძალიან მომეწონა პირადად ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსის, მეუფე საბას, ძალიან მოკლე და ლაკონური, ასე ვთქვათ, გზავნილი, რომლის ერთ-ერთი მთავარი დიდა აზიის იყო, რომ საზოგადოებამ არჩევანი დიდი ხნის წინ გააკეთა, ანუ დაწყილი ჩვენი წინაპრებიდან დამთავრებული ეროვნული მოძრაობით, ყველა თაობამ უთხრა უარი და არა რუსეთს. ეს თაობაც ეუბნება არა რუსეთს. და რატომ? რაიმე ამოჩემების გამო ხო არა? იმიტომ რომ იქ არ არის რა ლოგოსი, ანუ თავისუფალი სიტყვა არ არსებობს რუსეთში. ჟურნალისტებს კლავენ, ახშობენ ნებისმიერ კრიტიკულ თავისუფალ ხმას, ფიზიკურად უსწორდებიან. და მან თქვა გენერალური სიტყვები, სადაც არ არის თავისუფლება, არ არის ღმერთი. იმიტომ რომ აღდგომა რა არის? რომ გათავისუფლება ამ შებოჭილობისაგან და მატერიალური შეზღუდულებებისაგან. და ამ ფრაზაში შემიძლია 100%-ით ასევე დავითანხმო, რომ სწორედ ეს არის ქრისტიანობის ერთ აზრი ამ აღდგომის გზავნილთან მიმართებაშიც. თუ თავისუფლება არ არის, იქ შეუძლებელია ესა უფრო ღმერთზე. ზურა რამეს ხომ არ დაამატებდი შენ? ნამდვილად მისასალმებელია ეს რამოდენიმე სასულიერო პირის, განსაკუთრებით ეპისკოპოსების, ესეთი ხმის ამოღება, ხარდაჭერა ჩვენი ამ დემონსტრაციების მიმართ.
ახალგაზრდა თაობის მიმართ და გარკვეული კრიტიკას ხელისუფლების და სწორედ ის ახლა რაც მირიან მახსენა მეფე საბას ხალხგასმა რომ თავისუფლება სადაც არ არის ნუ იქ ქრისტე არ არის აღდგომა არ არის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და უდაო დასაფასებელია მათი მხრიდან მით უფრო როცა ჩვენ ვიცით რომ აი ეს ოფიციალური ხაზი საპატრიარქოსი რაც მოვისმინეთ არის მაინც უფრო ცალსახად ხელისუფლების მიმართ ეს სერვილისტურ მსახურებრივ დამოკიდებულებას როგორც მირიან აღნიშნა და იმედია რომ ეს იქნება რაღაცა მისაბაძი თქვა სხვა სასულიერო პირებისთვისაც რომ ცოტა მეტად კრიტიკული ხმა მოიღონ და ისაუბრონ თქვა არაიმდენად რაღაც ქრისტიანობის რიტუალებრივ რაღაც ესეთი საკრალურ მხარეზე იყოს მხოლოდ ყურადღება გამახვილებული რამე ცოცხალ გამ ქრისტიანობას ვაი რაღაც დღეს რომ ეხლა ხდება აქ სად არის სიკეთესა და ბოროტება შორის ზღვარი გავლებული რომ ერთი ხური მართლა გვაქვს ეს ბოროტების იმპერია და აქეთ კიდე არის თავისუფლება ეს არჩევანი უნდა იყოს დღეს ნებისმიერ ქრისტიანისთვის ძალიან ნათელი და როდესაც სასულიერო პირი ამ ასე ვთქვათ ამ გზავნილს გააჟღერებს და ამითი გარკვეულ მართულებას გარკვეულ ასე ვთქვათ საგზაო ნიშანივით არის ის მრევლისთვის, რომელიც ეხმარება რომ ეს გააცნობიეროს ეს სიტუაცია, ძალიან მისასალმებელია, უფრო სამწუხაროდ ესეთი რამ მხოლოდ გამონაკლისის სახით გვხვდება ჩვენ საქართველოს ეკლესიაში. ძალიან სამწუხაროა. გასასრულს მე დავამატებდი, მირიანმა მოიხმო, გაიხსენა ეს ამბროსი ხელაიას სტენსილი, რაც სტენსილი ხა თვითონ თავისი ფორმატით და შინაარსით შექმნა ძალიან ახალგაზრდები ქნია, ხო? ფაქტიურად ის ადამიანები, ვინც აპროტესტებენ დღეს, შეიძლება ითქვას ეკლესიის ახალმა თაობამ. და საინტერესო ის არის, რომ და სწორედ დამაიმედებელი ის არის, რომ ამ ახალგაზრდებმა ძალიან კარგად იციან ჩვენი ეკლესიის აი ეს ღირსეული მომენტები, ღირსეული ფიგურები, ვინც ისტორიის სწორ მხარეს მოწამეობრივი აქტითა და მოქმედებით და თვითშეწირვით და შემდგომ აღდგომით მოახერხა ის, რომ თავისუფლებისათვის ებრძოლა და ის მოცემულობა შეექმნა, რა მოცემულობაშიც ასე თუ ისე ავად თუ კარგად ქართული საზოგადოება საქართველოს და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია როგორც ავტოკეფალური ეკლესია ყოფობს და არსებობს და ეს ძალიან კარგი ნიშანი არის ეს არის ნიშანი რომ ეს პოზიტიური დადებითი მეხსიერება საეკლესიო მეხსიერება არსადარ წას ამ სახით სურთ მათ ეს დაიმახსოვ კი ბატონო და ესე წარმოუდგენიათ მათ. კი, ესე წარმოუდგენიათ, ეს წარმოუდგენიათ რომ იყოს ეკლესია. კი ბატონო, ეკლესია და ეკლესიის გზავნილი აღდგომისათვის დღეს და აქ და ახლა.